ગોરી કુશિંગ મુક્તા એસી દેના તુમી મે ગદા સતાની કોલા ફશનેલેતા თუ გაიხსენებთ იმ განცხადებას ზუგდიდელებს რომ მოგიწოდათ დავით ბაქრაძემ ყველა შესაძლო საშუალებით ბრძოლისკენ. სწორია, მახსოვს ძალიან კარგად ამას რა და მაგიწოდ. იმიტომ რომ ეს ყველაზე უგულური უაზრო მოწოდება, როცა თვითონ კაბინეტებში იდნენ და ხალხს ხელჩართულ ბრძოლაში ეპატიჟებოდნენ ცარიელი შიშველი ხელებით. იმ ბიჭების ხომას ვინც დაიღუპა. გრაფერი ვერ შეავსებს. ჩემი შეხედულები რო გითხრათ, ხო? თითოეული ქართულის ვალია უნდა დაიცვა თავის ქვეყანა. ანუ სწორი იყო ეს მოწოდება. კი, მე მიმაჩნია, რომ სწორი იყო. რა თქმა უნდა, კივილიანი და ძალიან ესეთი განცდა არის. უბრალოდ არ მინდა იმ დღეების გახსენება, ეს იყო რაღაც кошмари და ღმერთმაქნას, რომ არ განმეორდა ეს და. რაც შეეხება ბაქრაძის განცხადებას, ეს იყო მართლა სამართლიანი განცხადება იმ დროისათვის, იმიტომ რომ თავრობა პასუხისმგებელია თავისი მოსახლეობა დაიცვას და აქედან გამომდინარე შოკის მომგვრელი იყო მაშინდელი მოსახლეობისთვის ეს. ევდიანი კივილიანი განცხადა არის. და ფიქრობ ადამიანი რომ მეტად აღარ გამეორდებოდეს, აღარ იქნებოდეს სისხლის ბრა. ფიქრობდნენ შიდობა, ყოველ დღე მახსოვს და ყოველ წუთში მახსოვს. მანამდე იმედი მქონდა სანამ ბაქრაძე გამოვიდოდა რაღაცის რომ თავრობა გიშველი თქოდა ის რო გამოვიდა და თქვა თოხები დაგდიდო იმ დღეს რო გავითიშე და ძალა გამომელია საერთოდ წმენა დამეკარგა ყველაფერზე ეს იყო საშინელი ძალიან ცუდი ძალიან ცუდად მახსენდება იმიტომ რომ მე პირადად ახალ ძალიან დიდი ახლობელი არ დამეკარგავს მაგრამ ეს ორივე მხარისთვის ძალიან ცუდი გამოდგა ძალიან ცუდი აი არა იმის გახსენება ის უნდა გენაცვალე, არავის არ უნდა. სულ ყველაფერი კარგი გინდა ასე ჩვენ. ძალიან ცუდი იყო. რა უნდა თქვა. ფასინამული ფიქსენებს ძიმე რა იყო. უნდა ვიფაშულო. მას და უნდა მე უნდა როდეს ის გახსენებას არ მე. მაშინ მართლა იყო, რომ ას უნდა იყო, იარაღი და უნდა ერთ ზონაში. დარჩებოდა თავის მოლისე ქათმა დარჩებოდა